Londoni dan ca habendu kizis gadmosuene bisak itxe gerar gargoula expertiza did britanici chatar deba. Adgil zam tu tepshim polot opicialuri meuhlia. Tbilisi mis gadmosuene bas dada mego prebielian. Ca habendu kizis sa telefonu zarib sa shet kobine bas bolu tormeti saatis gan malu bashi agar pasu khobda. Garda tsolibam de tsot afnitadre mangulis tenti rebaga iketa. Bolu tu ebi bendu kizis sakartoloshi arim kopevoda tanam shoulobda ukrainis tavrobastan. Misi arkevi oval khrim bravo perovania vineida nasitia biografiets. Analogia Ახლა რასაც ვაკეთები ამ მნიშვნელოვანი და მეორე რას იტყვიან სიმართლე გითხრათ ფეხებზე მკიდია ადამიანი რომ თავის ნეკროლოგზე უნდა ზრუნავდეს ალბათ ქრისტიანობაში ჩამოყალიბებული შეხედულება დიდი ხანია მიკვირს როგორ არის ხალხი ორიენტირებული ამაზე ადამიანი საკუთარ თავთან უნდა იყოს მართალი პირველ რიგში აირმე რომ მოკვდები რას დაწერენ ჩემზე რაში მაღელვებს ეს მნიშვნელოვანია სანამ ცოცხალი ვარ მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია რას ვაკეთებ ბატონ კახეს კაბინეტი რო გაკეთ და ამბობდა რომ ეს არის ჩემი ბოლო კაბინეტი იმიტომ რომ ხშირად არ ცითრომ ეკონომიკის მინისტრი იყო მერე რეფორმების კოორდინაციის მინისტრი იყო და ხშირად უწევდა ხოლმე კაბინეტების სვლა და ეს თავისი პირადი ნივთები კაბინეტში თუ ხართ ნამყოფი თავისი უამრავი კარიკატურა აქვს და მათ შორის ძალიან უყვარდა ჩემნაცნობებში იყო ალბათ ერთადერთი ადამიანი რომელიც ყველა გაზეთს კითხულობდა ყვითელი პრესიდან ქონდა ხოლმე თავის შესახებ ისტორიები ამოჭრილი და კაბინეტთან აქვს შენახული და მე სულ ყოველას გვიყვებოდა ხოლმე. მეგობრები დღეს ამბობდნენ რომ სინამდვილეში კახაბენდუქიძე განიცდიდა ყველა მისი მისამართით ნათქვამს. ქართული მედიის ყურადღება კი მას 2004 წლიდან ნამდვილად არ მოკლებია. თბილისში რევოლუციური მთავრობის ეკონომიკურ მიმართულებაზე სამუშაოდ სწორედ ამ დროს ჩამოვიდა. მის ლიბერალურ ეკონომიკას კი თავისი სტანდარტები ჰქონდა. ესე იგი ნამუშის გაყიდვა არ შეიძლება და ყველაფერი სხვა რაც შეგდება ქვისაგან აგურისაგან გარდა იმისა რაც ჩვენ ძალიან ვიყავს იმის ყველაფერს აღება შეიძლება ამ და სხვა ბევრი ფრაზის გამო კახაბენდუქიძისა და ქართული მედიის ურთიერთობა განსაკუთრებული იყო. ეგ დაბიჭრება ძალიან დიდი, თუ ასეც ხაია და ისეც ხაია. რატომ მოიხვადა ბოდიში, მე სუსტად დავახასიათ ეს დრომარება, რომელსაც არის ეს ოპოზიცია, ანუ რომელიც არის უსუსული და უნიათი. ალბათ ენერგეტიკის მინისტრი ვერ ხედავს, ან დებილი უნდა იყოს, ან მართალი ხედავს, ან და გააღდი. სამჯერ გაემეორეთ, იგივე კითხვა, ანუ რაღაც მოლოდინი გავთ ალბათ, რომ უნდა წავიდე ოპოზიციაში. ვიტყვი რომ ის იყო ყველაზე რთული რესპონდენტი, ვინც კი როდესმე შემხვედრია, ყველაზე საინტერესო რესპონდენტი, ვინც კი როდესმე შემხვედრია და რესპონდენტი, რომელმაც იმ სკანდალური ეთერისას იქვე დატოვა საკუთარი წენა და მეც გადამთო იგივე რელსებზე, რომ ეს წენა აღარ გამომყოლოდა და ვამბობ, რომ გარდაიცვალა ჩემი ყველაზე საუკეთესო რესპონდენტი. დღეს მწუხარება ბევრმა გამოხატა. ცხოვრებაში ოპონენტების ნაწილმა სიტყვა უხობისაგან თავი შეიკავა. მწუხარებას გამოთქვამ ამის გამო და უსამძიმრებ გარდაცვლილის ოჯახს. სამძიმარის სოციალურ ქსელებში საერთაშორისო ლიდერებმა მისმა მეგობრებმა და უბრალო ნაცნობებმა გამოხატეს. ჯონ ბასი ფეისბუქით გამოეხმაურა. პიოტრ პოროშენკომ მწუხარება ტვიტერზე გამოთქვა. ნოლანდმა განათლების სისტემაში ჩადებულ ინვესტიციას საშვილიშვილო უწოდა. ორი უნივერსიტეტი კახაბენდუქიძის საქართველოში 10 წლიანი ცხოვრების მთავარი და ბოლო პროექტი იყო. თავიდანვე ცდილობდა 2007-2006 წლიდან, როდესაც აი ამ იდეაზე დაიწყო მუშაობა, ეს ყოფილიყო პროექტები, რომლებიც იქნებოდა სიცოცხლის უნარიანი, მათში ჩადებული იქნებოდა კოდი თვითგანახლების, ინოვაციის. თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების ხელმძღვანელობის მიუხედავად, ბენთუკიძე პოლიტიკისაგან დისტანცირებული მაინც ვერ იყო. სამთავრობო ლიდერების ცვლილებას ბრალდება მოჰყვა. მედუქიძის მიმართ მთავარი საგამოძიებო ორგანოს ბრალდებამდე კი იყო განათლების სამინისტროს განაჩენი, სასწავლებლისთვის შეჩერებული სტატუსი. ბევრი ლეგენდა დადიოდა ბენდუქიძესთან დაკავშირებით და გავრცელებული წარმოდგენების ფონზე კიდევ უფრო მოულოდნელი იყო ხოლმე მისი განსხვავებულ ამპლუაში პერიოდული გამოჩენა. მაესტროს არქივი მის ბოლო საახალწლო სურვილსაც ინახავს. 50 წლის შემდეგ საქართველოს იყო ყველაზე მაგარი ქვეყანა მსოფლიოში. ქუჩქარები ვერ მოესწრება, 50 წლის შემდეგ შანსი გვაქვს.